აბა რისი ბრალი იყო? შამპუნი მქონდა ცუდი. მე დავარებდი იმ შამპუნს ცხადია რომ დავარებდი, მერე არაფერი აღარ. და დაეთქო უბრალოდ. დავაბრალე თავიდან ამას. მერე მივხვდი რომ მაგის ბრალი არ იყო რა. ისე რომ მაგრამ მართლა ფანტასტიკური იყიდა. შესაბამისი კი. მაგრამ ორჯერ მიარღვევ. ხო, უნდა ცადო, მაგაც მიჩვევაზეა, რომ მიეჩვევი, მერე გეყოფა. რო შეირეღო პირველად, მერე ხო იღება უკვე რაც წამოვიდა. ბიჭო, საღებავი არის 80 გრამი და გამხსნელი 160, 240 გრამი არ ყოფნის. ნახავ აბა, თუ გამომიზიდ ხო კაი თქვა. მაგრამ სალონში არ მიყვართ, ეხლა მეტაქავი არ ყავს უძღებას, ისიც ხო, აი ახლა სწორად არის, 260 გრამია, ვარიანტი არ გაქვს, შენ უბრალოდ მიუჩვეველი ხარ, არ იცი როგორ გამოიყენე. იმიტომ ორივე ერთად ჯამში 240 გრამი გამოდის. აბა მე ძალიან სკერი. რაც არ უნდა სკელი კონდეს, კაცო, 100 გრამზე მეც როგორ ტმარი. გრძელი და სკერი. Я вот ნატაკი თან მან მერე როგორ იკეთებდა, იცი, ძილი აი ეს მთლიანად მთლიანად ხო, მერე როგორ გრძელდება. აი ახლა მაგას ვფიქრობ, რომ ნუ ახლა ეს მეტია და მე ჩვეულებრივი თავიდან.